და გადაცემის ბოლოს, ახალი სეზონის პიკი, მოდა, რომელსაც თითქმის ყველა ცდილობს, რომ არ ჩამორჩეს. მით უმეტეს ახლა, როცა ზაფხულის მზეზე ყველა დეტალი განსაკუთრებით იკვეთება. გასულ კვირას მაღაზია ლუტეციამ კლარინსის მაცთური მაკიაჟი შერატონის ელეგანტურ გარემოში წარმოადგინა. მართალია სასტუმროს აუზში გაგრილება არავინ ისურვა, თუმცა ეს გასაგებიცაა. გოგონები განსაკუთრებით ლამაზად იყვნენ დახატულები და ვიზაჟის გაფუჭებას მოერიდნენ. მაკიაჟ ფართის პიკანტური დეტალების შესახებ დროების ჟურნალისტი მაია ასათიანი მოგითხრობთ. ფერები ნათელი, სეზონის შესაბამისი. ვარდისფერი, ოქროსფერი, ცისფერი და ყველა ის ფერი ზაფხულს და თბილისურ სიცხეს რომ მოუხდება. შეიძლება იყოს ოქროს ფერებით, შეიძლება იყოს ნაცრისფერში, ვარდისფერში, მწვანეში, ძლუჩში, როგორც ხედავთ. ანუ გააჩნია თქვენს განწყობას. ჩრდილების პალიტრა წელს უამრავ ტონს მოიცავს. ძალიან მკვეთრიდან დაწყებული და საოცრად მსუბუქი თითქმის შეუმჩნეველი ფერებით დასრულებული. ეს რა თქმა უნდა, მაშინ თუ გადაწყვეტთ, რომ თქვენი სახე ქართულ სიცხეს ღირსეულად გაუძლებს და მაკიაჟის გაკეთებას მაინც მოინდომებთ. ეს ახალი სეზონის პიკია. სანახავად ლამაზი, შესასრულებლად მარტივი და თბილისურად სამარიაჟოდ სავსებით გამოსადეგი. სახეზე ასეთი აბსტრაქციები სწრაფად და იოლად იქმნება. თვალის ჩვეულებრივი ფანქრით კონტური იხაზება, მერე ლაინერით ხაზები იკვეთება და თუ მაიას ტომის ბელადს არ დაემსგავსებით, თავი ალაგ-ალაგ ჩრდილებითაც შეგიძლიათ გაიფერადოთ. დასრულებისას უკვე იქნება შიგნით მოხატული პატარა წერტილებით, რაღაც ბზინავი ელემენტებით, ნუ ლაინერით დასრულდება და უფრო მკვეთრი შავი იქნება და ბევრად უფრო ლამაზი იქნება. წავიდა. მოკლედ დღეს მეტეხში ფართია. ოღონდ ჩვეულებრივი კი არა, ისეთი მარიაჟი სახლიდან რომ იწყება. ეს ყველაფერი უბრალოდ შენ უნდა დაიმახსოვრო და გააკეთო. И что же они тогда делают? არა, მე მეთქი разбежались. აი სახლში ზაფხულის არის და ძალიან მსუბუქია. ხო, ამ დროს რამდენი რამე დამადო ასე ვერ ვიტყოდი ამაზე. ზაგარნი. საღამოა, საღამოა. ფართიზე მოხვედრის აუცილებელი პირობა საღამოს ჩაცმულობაში წითელი ელემენტებია. წითელი იმიტომ, რომ დღეს კლარინსის ახალი კოსმეტიკური ხაზის პრეზენტაციაა, ვისაც წითლები აცვია ხომ კარგი, ვისაც არა და ცოტა გაწითლება მოუწევს. მომიწევეთ, რაღაცა ვერ აღმოვაჩენე. ამიტომ გავითვალისწინე ზუსტად სამაგი. ყველაზე საინტერესო ახლა იწყება. საღამოს ყველა ქალბატონის სახე თანამედროვედ უნდა გალამაზდეს. ზუსტად ისე, 2007 წლის ზაფხულის ტენდენციები რომ ითვალისწინებს. არ დაიმანეთ ეხლა ამდენ ადამიანს რომ მაკიაჟი გაუკეთე? აბსოლუტურად. იყო და არა და იქნება და რა მე კეთებდი შენ მიყვარდა სხვა იყო და არა და იყო და რა მე კეთებდი შენ მიყვარდა სხვა მახსოვს რომ მაშინ მივხვდი რა არის ქარი არ მიყვარს კედლები მჭირდება სივრცე და წამი იყო და არა და იქნება. მე ეხლა არ ვიცი როგორ გამომიყურებთ, მაგრამ ამბობენ რომ აი ასეთი იერი 2007 წლის ზაფხულში არის ძალიან მოდური. საერთოდ ცოტა პრიალა სახე არის აქტუალური. ახლა ტატუს ვერასოდეს ვერ გადავწყვიტ. ამის გამბედაობა არასოდეს არ გვაქვს. მოდას პრინციპში რო გიხდება, ის არის შენი მოდა, ხო? ყველაზე მეტად მიხდება კაი ცხოვრება. ზუსტად გამოძინება და როცა ნერვები არ მაქვს გაშლილი. როცა ხატვა.